მოგესალმებით, FM 93-ზე ერთზე მე ეკატერინე კვარაცხელია, აღმოსავლური ასტროლოგიისა და ფენშუის სპეციალისტი და მე დღეს როგორც ყოველთვის ვისაუბრებ მომავალი კვირის პროგნოზზე, ანუ დღეიდან, უფრო სწორად ხვალიდან ორშაბათის ჩათვლით, შემდეგ ორშაბათ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ამიტომ ორშაბათის ჩათვლით მე მოგახსენებთ თუ როგორი დღეები გველოდება წინ, ვისთვის რომელი დღე არის კარგი და ვისთვის რომელი დღე არის ცუდი და მოგახსენებთ იმ საათებსაც, რომელიც გარკვეულ დღეს არ არის მიზანშეწონილი. გამოიყენოთ არანაირი საქმისთვის, არანაირი ბიზნეს ფილიალების გასახსნელად, თუნდაც კონტრაქტებზე ხელის მოსაწერად, თუნდაც რაიმე მნიშვნელოვანი საქმეების განსახორციელებლად, ეს იქნება ესე ვთქვათ ფინანსური თუ კომერციული საქმეები, ასევე მათ შორის პირადი ურთიერთობების განხილვა აი დროის მონაკვეთში, რომელსაც მე გეტყვით, აი ამ შუალედში, ორ საათიან შუალედში არანაირი მნიშვნელოვანი მოქმედებები პირად თუ საქმიან სფეროში არ უნდა აწარმოოთ. Маш, ასე დავიწყოთ 19 აპრილი, სამშაბათი დღე, ანუ ხვალინდელი დღე, გახლავთ წყლის ვეფხვის დღე. Ამ დღეს ქვია ღია კარის დღე. Პრეზენტაციები, ნებისმიერი საინფორმაციო და სარეკლამო საქმიანობები ჩაივლის სათანადოდ. სასამართლო გარჩევები დასრულდება სამართლიანი ვერდიქტით. Უპრობლემოდ მოხდება შენაძენის გაკეთება, ამიტომ თუ გსურთ რაიმე შენაძენი გააკეთოთ ხვალინდელი დღე, გამოიყენეთ. Თუმცა ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ მაიმუნის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის, ამიტომ მე მათ ურჩევ, მიუხედავად იმისა, რომ დღე არის კარგი, მაიმუნის წელიწადში დაბადებულმა ადამიანებმა ამ დღეს არანაირი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები არ მიიღონ, არც პრეზენტაციები და გამოფენები არ წარმოონ, იმიტომ რომ ამ დღის ენერგია მათთან მოდის შეჯახებაში და ეს პროგნოზი ამ წელს დაბადებულ ადამიანებს არანაირად არ ეხებათ. დროის 2-საათიანი მონაკვეთი, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ არანაირი საქმისთვის, ეს გახლავთ 15 საათიდან 17 საათის შუალედი. 19 აპრილი, 4 შაბათი, გახლავთ წყლის კურდღლის დღე. Ამ დღეს არ არის რეკომენდირებული მოახდინოთ მნიშვნელოვანი კომერციული საქმიანობები და მიიღოთ სერიოზული გადაწყვეტილებები პირად ცხოვრებაში. Არ მიაკითხოთ სამედიცინო დაწესებულებებს, რადგანაც მაღალია დაინფიცირების რისკი. Კარგი დღეა რემონტის დასაწყებად, აი თუ გსურთ ვინმეს რომ დაიწყოთ რემონტი, ეს დღე გამოიყენეთ რემონტის დასაწყებად და სახლის გენერალური დასუფთავებისთვის. Რატო ვამბობ ხოლმე სახლის გენერალური დასუფთავებისთვის? იმიტომ რომ მეგობრებო, ეს არის დღე, როდესაც სახლის დასუფთავება, ეგრეთ წოდებული უბორკა, ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ გაიტანოთ სახლიდან ენერგეტიკული ნაგავი და თუ გინდათ რომ ამან უფრო კარგად აი იმოქმედოს თქვენს სახლებზე და თქვენი თითოეულის ცხოვრებაზე დადებითად აისახოს, გადააგდეთ გატეხილი, გაბზერული, გაფუჭებული, თუ რაიმე დაზიანებული ნივთი გაქვთ, ან შეიძლება რაღაცა გარღვეული ტანსაცმელი გაქვთ, ან შეიძლება რაღაცა წყვილის ნაცვლად ერთი გაქვთ მხოლოდ, ხო აი ამ დღეს გაიტანეთ რაიმე ნივთი სახლიდან, ეს თქვენ სახლზე როგორც გამწმენდი შესაძლებლობა აი ესე იმუშავებს. Თუმცა ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ მამლის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის. 2-საათიანი დროის შუალედი, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ არანაირი მნიშვნელოვანი საქმეებისთვის, ეს გახლავთ 13-დან 15 საათის შუალედი. 21 აპრილი, გახლავთ ხუთშაბათი დღე. ამას დღეს ქვია ხის დრაკონის დღე. Ანუ დრაკონების დღეა. Კარგი დღეა საქმიანი მოლაპარაკებებისთვის და სამომავლო გეგმების განსახორციელებლად. Სამსახურში მოსაწყობად, საბუთების შესატანად, დიპლომების დასაცავად, ტესტირებისა და აკრედიტაციისთვის. Ასევე სასიყვარულო შეხვედრებისთვის, თუმცა ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ ძაღლის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის. 2-საათიანი შუალედი, რომელიც ამ დღეს არ უნდა გამოიყენოთ არანაირი მნიშვნელოვანი საქმეებისთვის, მათ შორის არც საბუთების შესატანა რაიმე ორგანოში, ხო, არც თუნდაც თუ გსურთ პარტნიორთან საუბარი აი ამ საათებში, ნუ აწარმოებთ ამ 2-საათიან დროის შუალედში და გადაიტანეთ სხვა დროისთვის, თუ დაგეგმილი გაქვთ და გაქვთ შესაძლებლობა რომ შეხვდეთ ცოტა მოგვიანებით, ან უფრო ადრე, ეს გახლავთ 11 საათიდან 13 საათის შუალედი 21 აპრილს. 22 აპრილი, გახლავთ პარასკევი დღე და მას ქვია ხის გველის დღე. Მიუძღვენით ეს დღე საქმეების დასრულებას,
ასევე არასაჭირო და გამოუსადეგარი ნივთებისგან სახლის განთავისუფლებას. დაასრულეთ პრობლემური ურთიერთობები, თუ მსგავსი გაქვთ, კარგი დღეა სამედიცინო გამოკვლევებისთვის, თუმცა არ არის კარგი დღე პრეზენტაციების და სემინარებისთვის, გამოფენების გასახსნელად, მოგზაურობისთვის, მოგზაურობას გულისხმობ, ესე ვთქვათ, სახლიდან შორს გამგზავრებას, შორს გამგზავრება კი მოიცავს დაახლოებით სახლიდან 3-4 საათზე სავალ გზას. თუ აი ამ დრო აი ასეთ მანძილზე გიწევთ წასვლა, მაშინ ამ დღეს ნუ იმგზავრებთ და შეეცადეთ, რომ არ გახვიდეთ სახლიდან, ანუ შორს, რა თქმა უნდა. ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ ტახის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის და განსაკუთრებით ნეგატიური დროის შუალედი, რომელიც ამ დღეს არ არის კარგი, ეს გახლავთ 9 საათიდან, დილის 9 საათიდან 11 საათის დროის შუალედი. 23 აპრილი გახლავთ შაბათი დღე. ამ დღეს ქვია ცეცხლოვანი ცხენის დღე. Კარგი დღეა კონტრაქტებზე ხელის მოსაწერად და ფილიალების გასახსნელად. Არ არის რეკომენდირებული ქონებრივ დავასთან დაკავშირებული საქმეების დაწყება. Არ არის სასურველი ახალ საქმიანობაზე მუშაობის დაწყება. Არ დაიწყოთ ამ დღეს მკურნალობა. Კარგი დღეა ვალების დასაბრუნებლად. Ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ ვირთხის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის და 2 საათიანი დროის შუალედი ამ დღისა გახლავთ დილის 7 საათიდან 9 საათის 2 საათიანი შუალედი. 24 აპრილი გახლავთ კვირა დღე და მას ქვია ცეცხლოვანი თხის დღე. Კარგი დღეა მათთვის, ვისაც სურს რაიმე საქმიან პოზიციაში ურთიერთობების დაბალანსება. Ოჯახური კონფლიქტები დასრულდება ურთიერთმიტევებით. Არ არის რეკომენდირებული ქონებრივ დავასთან და ალიმენტის თემებთან დაკავშირებული საქმეების თუნდაც განხილვა ან ამაზე საუბრის დაწყება. Ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ ხარის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის, 2 საათიანი შუალედი, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ არანაირი აქტივობებისთვის. Ეს გახლავთ დილის 5 საათიდან 7 საათის დროის შუალედი. 25 აპრილი, ორშაბათი დღე, როდესაც ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს FM 98.1-ზე, გახლავთ მიწის მაიმუნის დღე. Კარგი დღეა გრძელვადიანი კონტრაქტების დასადებად და სამსახურში მოსაწყობად, ასევე ქონების შესაძენად და სხვა სასიამოვნო საქმეებისთვის. Არ არის რეკომენდირებული ახალ მოსახლეობა და ქირურგიული ოპერაციების ჩატარება, თუ ამის განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის. ასევე არ არის სასურველი ქორწილების მოწყობა ან რეგისტრაცია. ეს დღე არასასიკეთო დღე გახლავთ ვეფხვის წელიწადში დაბადებული ადამიანებისთვის, 2 საათიანი შუალედი, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ არანაირი საქმიანობებისთვის. ეს გახლავთ ღამის 23 საათიდან 1 საათის დროის შუალედი, ანუ ღამის პერიოდი. Ახლა კი მინდა გესაუბროთ სილამაზისა და ჯანმრთელობის კალენდარზე, რომელიც აი ამ კვირაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, დღეები, რომელი რისთვის არის კარგი და რისთვის არის ცუდი. დღეები, როცა გეგმიურად არ უნდა მიმართოთ ექიმს ამ კვირის პერიოდში, ეს გახლავთ 19 და 20 აპრილი, რადგანაც შესაძლოა დაგისვან არასწორი დიაგნოზი ან დაგინიშნონ არასწორი მკურნალობა. ამ დღეებში არ არის სასურველი ეწვიოთ ხალხმრავალი თავშეყრის ადგილებს, რადგანაც მაღალია დაინფიცირების რისკი. თუ საჭიროებთ გადაუდებელ ვიზიტს, რა თქმა უნდა, ნუ გაითვალისწინებთ ამ დღეებს და მიმართეთ ექიმს. ფრჩხილების მოვლისთვის კარგი თარიღები გახლავთ 19, 20, 21, 22 და 23 აპრილი. თმიშეჭრისთვის ამ კვირაში კარგი დღე არ გვაქვს და მე ეს წინა კვირას დავაანონსე. კოსმეტოლოგიური პროცედურებისთვის კარგი რიცხვები გახლავთ 19, 20, 21 და 22 აპრილი. დეპილაციისთვის 19, 20, 21, 22, 23, 24 და 25 აპრილი. ჭაღარა ძირების შეღებვისთვის კარგი რიცხვები გახლავთ 19, 20, 21, 22 და 23 აპრილი. აი ეს დღეები შეგიძლიათ გამოიყენოთ სალონში სასტუმრებლად და თქვენთვის სასურველი მანიპულაციების ჩასატარებლად.
წინა გადაცემაზე და ამის წინა გადაცემაზე, წინის წინა გადაცემაზე, მე ვისაუბრე ვინც მისმენდით თემაზე, რომელიც შეეხებოდა საგვარეულო კარმას და ვისაუბრე ნაწილობრივ რა შეიძლება მოიტანოს ჩვენმა საგვარეულო პრობლემებმა თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში. Ბევრი ადამიანი გამომეხმაურა ამ თემასთან დაკავშირებით, ბევრი ზარი იყო, სადაც ისინი თხოვდნენ, რომ თუ შეიძლებოდა კიდევ უფრო დაწვრილებით მესაუბრა ამ თემაზე, ამიტომ მე დღეს ჩავრთე ეს თემა ისევ და უფრო ვცლად და უფრო მეტი ინფორმაცია მიმეწოდებინა ჩვენი რადიო მსმენელისთვის. Amitom me gadavtsqite rom dghesats daubrunde am temas da upro vtslat mogaxsenot imis shesakheb tu ras ambobs ezoterika qovel shemtkhvashi adamianebi romelits am problemaze mushaoben ra informatsiebs gvatsdian da ras saubroben sagvareulo problemebze rotsa sagvareulo problemebze viqeb saubars autsileblat unda vaxsenot sitqa karma რას ნიშნავს სიტყვა კარმა? Ალბათ ვიღაცისთვის ეს არის ბედისწერა, ვიღაცისთვის ეს არის სასჯელი, ვიღაცისთვის ეს არის გაკვეთილი, ხოლო ვიღაც იტყვის, რომ ეს არის გამოცდილება. ყველა სინონიმი ამ შემთხვევაში სწორია და დიახაც, რომ კარმა ეს არის მეგობრებო ჩვენი ბედისწერა და თითოეული ჩვენთაგანი შემთხვევით არ ხდება, რომ ვიბადებით გარკვეულ მიწაზე, გარკვეულ გეოგრაფიულ განედზე, გარკვეულ ოჯახში და რა თქმა უნდა გარკვეულ მშობლებთან. Ანუ ჩვენი კარმა იმ ადამიანების კარმას უახლოვდება, ვის ოჯახშიც ჩვენი სული მატერიალურად მოდის ამ ჩვენ სამყაროში, ხო, მიწაზე, დედამიწაზე. Თუ საგვარეულო ისტორიაში იყო რაიმე დესტრუქციული მოვლენები, ეს ენერგეტიკულად გადადის შვილებზე. Მაგალითად, თუ დედა იყო ღალატის მსხვერპლი და ამან მასზე ირეაგირა ძლიერი დეპრესიით და დედამეს ყველაფერი გამოავლინა დეპრესიასთან ერთად შურისძიებით, ეს ენერგიები გადადის შვილზე, ყოველ შემთხვევაში კონკრეტულად გოგოზე. Ამას ქვია კარმული კვანძი. Თუ გაქვთ ასეთი ცხოვრებისეული სიტუაცია და ხართ ისეთ მდგომარეობაში, ანუ გაქვთ დეპრესია და გაქვთ სურვილი, უფრო სწორად არ გაქვთ სიცოცხლის სურვილი, ან რაიმე პრობლემა გაქვთ, როდესაც არ გაქვთ სიცოცხლის სურვილი, ეს აუცილებლად აისახება თქვენი შვილების ცხოვრებაზე, თუ ყავთ ან გეყოლებათ მომავალში. Აბა, გაანალიზეთ თქვენი ცხოვრება, რატომ გაქვთ პრობლემები? Ან როგორ ფიქრობთ ოჯახში, სადაც დაიბადეთ, როგორი ბავშვობა გქონდათ? Იყავით კი ბედნიერი ბავშვი? Გაანალიზეთ სკოლის პერიოდის და შემდგომი პერიოდის ცხოვრება. შეაფასეთ, რა კავშირები გქონდათ პარტნიორებთან. Რას დაარქმევდით თქვენ ცხოვრებას? Კომედიას, ტრაგედიას, დრამას, თრუ ტრაგიკომედიას. Მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება დაიწყოთ კარმული კვანძების შესწავლა. Და როგორ გესმით ფრაზა, რახაციაცაც დათესავ, იგივე ბედის წერას მოიმკი. Როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს თქვენთვის? Აღზრდა, ეს არის კარმული კვანძების გამოსწორების შესაძლებლობა. Ჩვენ, როცა ვართ ბავშვები, მშობლები გვაძლევენ გარკვეულ აღზრდას და ხასიათის თვისებებს. Როგორი სახეობები არსებობს კარმულ კვანძებში? აი ამაზე მინდა ორი სიტყვით გესაუბროთ. პირველი, ეს გახლავთ კვანძი, როდესაც თქვენი პარტნიორის და მეუღლის კარმულ კვანძებს ვეძახით. ამის პირველი მიზეზი იმალება თქვენ საგვარეულო კარმაში, ანუ როდესაც არ გილაგდებათ მეუღლესთან და პარტნიორთან ურთიერთობები, ამის პირველ მიზეზი იმალება თქვენ საგვარეულო კარმაში. Აი მაგალითად, როცა ხართ ან დაცხოვრობთ ადამიანთან, რომელთანაც არანაირი საერთო არ გაქვთ, საერთოდ არ გესმით ერთმანეთის, როცა ის არანაირად არ არის თქვენი მეორე ნახევარი, ამის მიზეზი წინაპართა კარმაში მდგომარეობს. Როცა თქვენი წინაპრები ოჯახს ქმდიდნენ უსიყვარულოდ, მხოლოდ იმისთვის, რომ გამრავლების და ვალდებულებების მისია შეესრულებინათ. Მეორე, ეს გახლავთ კარმული პრობლემა, როცა პარტნიორთან ქორწინებას ვერანაირად ვერ ახერხებთ, ან კავშირი
გაქვთ ცოლი ან კაცთან, ან კაც არ უნდა თქვენი ცოლად მოყვანა. ეს არიან ქალები, რომლებიც გაუცნობიერებლად ირჩევენ ასეთ კაცებს, თვითონ ირჩევენ ასეთ კაცებს და არაფრის შეცვლა არ შეუძლიათ. შეცდომას შეცდომებზე უშვებენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ისმა წინაპარმა არ შეირთო ის ქალი, ვინც უყვარდა გარკვეული მიზეზების გამო. ან იმიტომ, რომ მის ოჯახს უბრალოდ არ უნდა და ან იმიტომ, რომ უბრალოდ ის სხვა ეროვნების წარმომადგენელი იყო. Მესამე სცენარი არის, როცა პარტნიორი დამოკიდებულია სასმელზე, ნარკოტიკზე და თამაშზე. Და ტოტალური დამოკიდებულება აქვს თქვენზე. Იცის, რომ უვარგისია, მაგრამ მაინც არ მიდის თქვენგან და გიმწარებთ ცხოვრებას. Და ეს მეორდება ციკლურად. Ამასთანავე, თქვენც ვერ ამთავრებთ მასთან ურთიერთობას, აი სწორედ ამაშია საქმე. Გინდათ დაამთავროთ და ვერ ამთავრებთ. Თითქოს რაღაცა არ გიშვებთ, დაამთავრებთ და მერე ისე უბრუნდებით უკან. Ის კი ფოკუსირებულია თქვენზე. Ეს შემთხვევა ძალიან ძიმე, კარმული კვანძია და შეიძლება ვივარაუდოთ, როცა წინაპარი წყევლის თავის შვილებს ან შვილიშვილებს და როცა მშობლები თავისი ისტორიებით მიუღებელი ხდებიან შვილებისთვის, ან როცა მისი წინაპარია ასეთი. Ай, მაგალითად, მე ხა წინა გადაცემა როცა მქონდა და ამაზე ვსაუბრობდი, დამირეკა ერთმა ქალბატონმა გადაცემის მერე და მითხრა ესეთი რამ, რომ ის არის მარტოხელა, მას არ გაუმართლა პირად ცხოვრებაში, მას ყავს ძმა, რომელიც სასმელის მიმართ არის დამოკიდებული და დაენგრა მას ოჯახი, დაენგრა ოჯახი, არ უნდა შვილს, არ უნდა ცოლს და ეს ძმა ხან ცხოვრობს დასთან, ხან ცხოვრობს მეგობრებთან და ასე შემდეგ, ძმასთან დასთანაც კი კონფლიქტი აქვს უკვე და ანუ დაძმებსაც კი პრობლემები აქვთ და როდესაც ჩვენ ცოტა ღრმად ვისაუბრეთ და როდესაც გაიხსნა ადამიანი, მან თქვა ესეთი რამ, აი როდესაც ახლა მე ზუსტად ვსაუბრობდი, აი ამ თემას უკავშირებ ამ მაგალითს, მან თქვა რომ დიახ, იცით, სულ ფიქრობდი, რა შეიძლება ყოფილიყო მიზეზი იმისა, რომ ჩვენ არ გაგვიმართლა, რომ ჩვენი ცხოვრება პირადი ცხოვრება არ აეწყო, რომ ჩემი ძმა სასმელზე დამოკიდებული გახდა და მასაც ამ ეტაპზე ცხოვრება დაენგრა და გაახსნა და მას ესეთი ისტორია, როდესაც ის პატარა იყო და მისი ძმა მამას ხშირად მიყავდა ხოლმე ისინი სოფელში ბებიასთან და მისი დედა, მისი ბებიასთვის, ანუ ძალი, დედამთილისთვის იყო მიუღებელი და ამიტომ დედა არასოდეს არ ახლდათ ხოლმე და შესაბამისად ბებიას რატომღაც არ უყვარდა ბავშვები და როცა მამა მათ სოფელში ჩაიყვანდა, იხსენებდა ეს ქალი, როცა მათ მამა სოფელში ჩაიყვანდა, ბებია ჯერ კიდევ, როგორც კი მანქანას დაინახავდა, შორიდან იწყებდა წყელას, რომ შენ მოსულიყავი და რატომ მომიყვანე ამ ქალის შვილები და ასე შემდეგ და მოკლედ რა, როგორც არის, არ მინდა გავმეორდე და დიახ, მოქმედებს ჩვენი ბებიების, ჩვენი მშობლების, ჩვენი წინაპრების ცხოვრება ჩვენზე. Შეიძლება ეს პირდაპირ პროპორციული ხა 100%-ით არ იყოს, მაგრამ ბედის წერას დამერწმუნეთ თქვენი საგვარეულო კარმა განსაზღვრავს, ამიტომ წყევლა მაწყევ არის, როცა იტყვიან, ესე არ არის, წყევლამ შეიძლება გარკვეული დოზით შთამომავლობის ცხოვრებაზე იმოქმედოს, იმიტომ რომ აქვე შემიძლია მეორე ნათქვამი ჩართო ბაბუას ნაჭამმა ტყემალმა შვილიშვილს მოჭრკბილიო, ხო, ესეც არსებობს, ხო, აქედან გამომდინარე არ შეიძლება გამოირიცხოს ჩვენი წინაპრების ნეგატიური დამოკიდებულება ჩვენი შთამომავლების ცხოვრებაზე. მეორე შემთხვევა, მეოთხე შემთხვევა, უფრო სწორად მეოთხე სცენარი, გახლავთ ესეთი სცენარი, როდესაც პარტნიორი არის ტირანი, როცა ეს თქვენ ფსიქო და ჯანმრთელობის მდგომარეობას ეხება უკვე, როცა მამაკაცი დომინირებს თქვენზე, როცა ფსიქომორალურად ძალადობს ქალზე. მეოთხე შემთხვევას მიეკუთვნება, მაგალითად, როცა ადამიანს პირველად შეხვდებით, ესეც ამ შემთხვევას მიეკუთვნება და ასე გგონიათ თითქოს მას იცნობდით, ან პირველად ნახეთ და რატომღაც არ მოგეწონათ ეს ადამიანი პირველივე ნახვაზე, მიუხედავად იმისა, რომ კონტაქტში არ შესულხართ და გინდათ მალე გაეცალოთ მას.
და თუნდაც მე აიწყოს თქვენი ურთიერთობა მიუხედავად იმისა რომ არ მოგეწონათ ბოლოს აუცილებლად იტყვით რომ აი ეს პირველი შეგრძნება რომელიც მე მის მიმართ მქონდა ანტი აი ზუსტადაც უნდა დამეჯერებინა ჩემი წინეთ გრძნობისთვის და არ უნდა შევსულიყავი ურთიერთობებში აი ესეთ კარმული მაგალითი კარმული პარტნიორი გახლავთ თქვენ ცხოვრებაში მეოთხე შემთხვევას მიეკუთვნება ასევე როცა პარტნიორებ შორის არის ასაკობრივი სხვაობა 7 წელზე მეტი ეს უკვე ნამდვილად კარბული პარტნიორია თუ ესეთი პარტნიორი ყავთ არ აქვს მნიშვნელობა თქვენ ხართ მასზე უფროსი თუ ის არის თქვენზე უფროსი თუ სხვაობა არის 10 და 15 წელი ეს უფრო რთული თემა და კიდევ უფრო რთული კარმა კარმული ქვია პარტნიორს რომელთანაც გადიხართ რთულ ცხოვრებისეულ ისტორიებს მეხუთე ერთი სიტყვით ჩვენი პარტნიორები ჩვენ გვაძლევენ სარკისებურ ანარეკლს ჩვენი საგვარეულო კარმისა აქ შედიან მშობლები მეუღლეები ბაბუები სუიციდით ცხოვრება დამთავრებული წინაპრები ან ეხლა მყოფი ახლობლები კაცის კვლა და სანათესაო წრეში სექსუალური კონტაქტების დამყარება და ბევრი ყოფილა ესეთი შემთხვევა რომელიც მსმენია და ამის გამო ბავშვებს სერიოზული ტრავმა მიუღიათ ასევე ბავშვობაში მიღებული მორალურ ზნეობრივი ტრავმები მეექვსე თქვენი დამოკიდებულება დედასთან არის მნიშვნელოვანი რადგანაც დედა არის პირველი სახლი სადაც თქვენ ცხოვრობდით და ძალიან ცუდია თუ დედასთან დაკავშირებით ქონდათ გულისტკენა როცა დედა არ ლოცავს თავის შულს მაგალითად მე როცა საგვარეულო პრობლემაზე მუშაობ და პროგრამაზე მუშაობ პირველ რიგში ვსწავლობ დედასთან დამოკიდებულებას თუ ცუდი დამოკიდებულება გაქვთ დედასთან ან არ გაქვთ ცუდი, მაგრამ შინაგანად რაღაცას ვერ პატიობთ. ალბათ ბევრს გაქვთ ესეთი შემთხვევა, ან არ ხართ მისგან სეპარირებული დღემდე. რას ნიშნავს? და დედასთან ერთად თუნდაც გძინავთ, ეს ნიშნავს, რომ ენერგეტიკულად არ ხართ მასთან დაშორებული. ეს ძალიან ცუდია. დედასთან სეპარაცია უნდა მოხდეს მაქსიმუმ 20 წლამდე, რადგანაც ბევრი ქალი თუ მამაკაცი დღემდე დამოკიდებულია დედაზე. დედა უნდა იყოს ისეთი ადამიანი, რომელიც არის თქვენი მეგობარი, რომელიც არ ერიდებოდა თქვენთან საუბარს თუნდაც პირველი ქალებში, ქალობაში შესვლის პერიოდის პერიპეტიებზე საუბარს. გაძლევდათ ზოგად ინფორმაციას სექსუალურ ცხოვრებაზე. დედა არ უნდა იყოს ერთი სიტყვით ტირანი და არ არის წორი, როდესაც მშობლები, მაგალითად დედა, სჯის შვილს და ამყოფებს მას იზოლაციაში. არიან მშობლები, რომელთაც შვილები ეგოისტურად უყვართ. მაგალითად, ფიქრობენ, რომ შვილები ვალდებული არიან, ბოლომდე შეწირონ თავიანთი ცხოვრება. აქ მოვლაზე არ არის საუბარი. აქ საუბარია, როცა დედა ფიქრობს, რომ მისმა შვილმა ის პირად ოჯახზე წინ უნდა დააყენოს. არჩევანი გააკეთოს მისთვის სასურველ გზალზე, რადგანაც მან გააჩინა ასეთ შვილებს, როგორც და ეს ვალდებულება მათ შვილებს თითქოს დედის წინაშე რაღაც გააჩნიათ და ასეთ შვილებს, როცა დედა უკვდებათ, ძალიან უჭირთ დეპრესიიდან გამოსვლა. მათ თითქოს სხეული მოაჭრეს. ამას ფსიქოლოგიაში ენერგეტიკული ვამპირიზმი ქვია. ჩვენ მშობლები ვალდებული ვართ გავცეთ ენერგია შვილებზე და პატივი ცეთ მშობლებს. როცა ენერგეტიკულად სწორად გაიგებთ ამ ინფორმაციას და ფსიქოლოგიურად სწორად მიუდგებით ამ საკითხს, თქვენი კარმაც გამოსწორდება. ეს შესაძლებელია. ასეა მამების შემთხვევაშიც და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, მაგალითად ის ფაქტიც, რომ დაღუპულ მშობლებზე გქონდეთ დღემდე ბრაზი. ეს უკვე კარმული პროგრამაა და ამიტომ თუ გაქვთ და გეცნობათ ეს სიტუაცია, ეს განთავისუფლდით ამ ბრაზისგან, იმიტომ რომ თქვენ ჯერ კიდევ მათ სულებთან გაქვთ კავშირი, როდესაც რაღაც ესე ვთქვათ, წყენა გაკავშირებთ მათთან.
ხდება შემთხვევები, როცა მამა ავტორიტეტულია და გოგოს არაძლევს უფლებას თავისი ემოციები და სურვილები გამოავლინოს. ასეთ ქალებს, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, უჩნდებათ ჰიპერაქტიური ბავშვები. Და ასეთი გოგოები, ანუ ასეთი ქალები, ყოველთვის ეძებენ პარტნიორში მამას. Როცა მამას უსტია და მის როლს ცვლის დედა, მაშინ ფორმირდება ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში გადამრჩენი გოგოს როლი შვილის სახით. ასეთი გოგოები იწყებენ ცხოვრებას პრინციპით მე თვითონ. Ეს არიან ქალები, რომლებიც ვერასოდეს ვერ ახერხებენ მოდუნებას და პარტნიორთან ექმნებათ პირველობის პრობლემები. Მესამე შემთხვევა, როცა მამა ოცნებობდა ყოლო და ბიჭი. Ასეთ სახლებში დაბადებული გოგო თავის იდენტიფიცირებას ყოველთვის მოახდენს ბიჭთან, ან ექნება ძიმე ქალური ცხოვრება. Იქნება ქალი, როგორც იტყვიან, კაცის შინაარსით. Გენები ყოველთვის აკეთებენ თავისას. Მეოთხე შემთხვევა, როცა გოგო გაიზარდა უმამოდ, არ აქვს მნიშვნელობა, მამა გარდაცვლილი ყავს თუ გაშორებული დედას. Ეს ნიშნავს, რომ გოგო არის ფრთების გარეშე. Ასეთი გოგო მუდამ სიყვარულზე ოცნებობს და ვარდისფერი სათვალეებით იყურება, რაც ხშირად იმედ გაცრუებული ცხოვრებისეული ისტორიებით გამოვლინდება ხოლმე. Გოგო იღებს მამის ნეგატიურ კარმას და როცა ეს იცით, შემდეგი პუნქტი უნდა იყოს თქვენი სულიერი მდგომარეობის გაზრდა. Აი თქვით, რომ მე მინდა შეიცვალოს ჩემში რაღაც რაღაცეები. Როგორ უნდა გავაკეთო ეს? Მე რა თქმა უნდა მასტერკლასებს ახლა აქ ვერ ჩავატარებ, ეს ძალიან დიდი თემაა და შემიძლია ამაზე საათობით ვისაუბრო, მაგრამ ეს ყველაფერი ინდივიდუალურია და დიდ ძალისხმევას და შრომას მოითხოვს. Ჯერ შრომის პროცესი, წარმოიდგინეთ, იწყება იმით, რომ ადამიანმა უნდა გააცნობიეროს, ანუ რა ხდება მის ცხოვრებაში, რას დაარქმევდა სახელად მის ცხოვრებას, რას გაიხსენებდა მის მშობლებთან დამოკიდებულებაში, რა წყენა და ტკივილით არის დღემდე მოსული და როცა ამბობს, რომ მაგალითად მე დედა ან мама მიყვარს, აი ამ მიყვარს მიღმა რა იმალება. Ხომ არ ხდება ისე, რომ ამ სიყვარულს უბრალოდ ვიზუალურად და ესე ვთქვათ, ქცევებით გამოხატავს, მაგრამ სულის სიღრმეში დიდი სევდა და ტკივილი არსებობს. Ამიტომ, როდესაც იხსნებიან, როდესაც ადამიანი ამაზე გულახდილად საუბრობს, მაშინ სპეციალისტს უკვე შესაძლებელი უხდება, რომ ამაზე იმუშაოს და პირველ საწყისი პრობლემის იპოვოს. Რა თქმა უნდა, არსებობს ჩვენს რელიგიაში ეგრეთ წოდებული საგვარეულო პროგრამის და პრობლემის მოხსნის კვეთებული ლოცვები, იცით ალბათ ბევრმა ამის შესახებ, ეს ძალიან კარგია, ეს აუცილებელია, მაგრამ თვითონ პიროვნებასთან უშუალოდ მუშაობისას რა თქმა უნდა, უფრო მეტ და უკეთეს შედეგს ვიღებთ. Ანუ, როდესაც იმის თქმა მინდა, როდესაც თქვენ გააცნობიერებთ, საიდან მოდის თქვენი პრობლემა, რატო ხართ ისე, რომ როგორც არ გინდათ რომ იყოთ, რატომ არ გიმართლებთ სიყვარულში, რატომ არ გაქვთ მაგალითად ფული, ან რატომ არ ცხოვრობთ კეთილდღეობაში, რატო გექნებათ პრობლემები დედმამიშვილებთან, რატომ გექნებათ პრობლემები ადამიანებთან და ვერ აწყობთ ურთიერთობებს, აი ამ ყველაფერზე პასუხი თქვენ საგვარეულო პროგრამაში და მათ ისტორიებში იმალება. მაგრამ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გჭირდებათ ინფორმაცია და მე ეს ინფორმაცია მოგაწოდეთ თქვენ დღეს. Როცა გაქვთ სწორი შეფასებები თქვენ საგვარეულო კარბაზე, პრობლემის 40% ჩათვალეთ, რომ მოგვარებულია. ეს ვლინდება იმაში, როცა თქვენ იტყვით: ღმერთო, რა ტყუილად მიჩხუბია, ღმერთო, რა საშინელებებს ვიდენდი, რა საშინელებებს უყურებდა ჩემი შვილი, ან რატომ ვშიდი ასე წარედ. ერთი სიტყვით, მოდის მონანიების მომენტი მუშაობის პროცესში და ამ დროს საჭიროა აპატიოთ თქვენ თავს პირველ რიგში და არასდროს არ გაიმეოროთ იგი. Პატიება ნიშნავს პატიებას,
Холод ერთადერთი შედეგით, როდესაც მას თქვენ არასოდეს არ გაიმეორებთ, იმიტომ რომ თქვენ გაცნობიერებულად ხვდებით, რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, და რომ ამან შეიძლება თქვენ შთამომავლობაზე იმოქმედოთ. აპატიეთ ჯერ თქვენ თავს და მერე მოითხოვეთ პატიება სხვისგან და მერე მოითხოვეთ მონანიება. ზუსტად ამაში მდგომარეობს ჩვენი ქრისტიანული მონანიების ფენომენი, თუმცა ეს ბევრმა ჩვენთაგანმა არ იცის. Დადგენილია, რომ თუ ადამიანის წარსულ ცხოვრებაში რაღაც ჰქონდა დანაშაულის სახით ჩადენილი, ასე ცხოვრებაში მან ის აუცილებლად უნდა გამოასწოროს. Ამისთვის მოდის იგი ამ მატერიალურ სამყაროში. Არ გაბრაზდეთ, მეგობრებო, არავისე. ბრაზი ეს ავადმყოფობა, ეს განგრევთ. ღალატი ჩათვალეთ, რომ ეს შესაძლებლობა სხვა დონეზე გადახვიდეთ სულიერი განვითარების და ამიტომ იმუშავეთ ამ ფენომენზე. შიში ეს უცოდინრობა, მრისხანება, ემოციური არასტაბილურობა. Აპატიეთ მშობლებს, აპატიეთ პარტნიორებს და აპატიეთ შვილებს. Იფიქრეთ შვილებზე, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენი კარმა ჯანმრთელობისა. შვიწლამდე ამამწყოფობა კი ნებისმიერ შემთხვევაში მშობლების პრობლემა გახლავთ. ენერგეტიკულად მუცლად ყოფნის, ანუ პერინატალური პერიოდი გრძელდება 7 წლამდე. Ai ბავშვი მუცლად ყოფნიდან დაიბადა და 7 წლამდე ჩათვალეთ ის, რომ დედასა მიჯაჭული. მშობლებმა რაღაც უნდა გააცნობიერონ. Თუ თქვენი პირველი შვილი არის ინვალიდი, ეს ნიშნავს, რომ მშობლებმა რაღაც პრობლემა უნდა აუცილებლად გააცნობიერონ. Აბორტირებული, ანუ ეგრეთ წოდებული სიცოცხლე შეწყვეტილი ბავშვების თემაც შედის აქ. Ისინი რჩებიან თქვენ ენერგეტიკულ ველში და მასთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მინდა გითხრათ რთულია. Ერთი, როგორც ცოდვის მოტივი და მეორე, როცა დედამ რეალურად უარი თქვა შულზე, ანუ ეს გაცნობიერებულად ხო, თუნდაც რამდენიმე ხნით ადრე გაჩენამდე. Anu, ეს არის უკვე ქალი მკვლელი. Და თუ ის განშის თავის საქციელს, ირთვება თვით განადგურების მექანიზმი და აქ უკვე საინტერესოა, როგორ გაიარა ქალმა ეს პერიოდი. Აქ თქვენი დედის და ბებიების სიცოცხლე შეწყვეტილი ბავშვების პროცესი შედის. Თქვენ უკვე ხართ შედეგი მათი საქციელის და როცა არ ყავს წყულშვილი, მიზეზი მათ საგვარეულო სუს სისტემაში უნდა ეძებონ. Ეს ჩათვალეთ, რომ ცოცხალი ორგანიზმია. დიახ, თქვენი საგვარეულო სისტემა ცოცხალი ორგანიზმია. Ჩვენ მშობლები ვალდებულები ვართ, შვილებს მივცეთ დადებითი ენერგიები, 18 წლამდე ზრუნვა და სიყვარული, ცოდნა და მიუძღვნათ თავი. Ნუ იქნებით დედაობები, იყავით დედა ფუტკრები, ფარველები. Თქვენ ხართ თქვენი საგვარეულოს წარმომადგენელი. Არ გადასცეთ შვილებს ნეგატიურ დესტრუქციული ემოციები. გადაეცით ეს ყველაფერი, როგორც უკვე მიღებული გამოცდილება გონიერი და ბრძენი დედა ქალისა. Პირველი შვილი საგვარეულო და როგორც ამბობენ დიდ ენერგიას იღებს. Ამიტომ მიეცით მას მემკვიდრეობის თუნდაც 1%-ით მეტი მაინც. Მეორე შვილი თქვენი ემოციების გამოვლინება. მესამე შვილი კი საგვარეულო პროგრამის სულია. Სამყაროს აქვს თავისი წესები და ეს წესები არაფერს არ ექვემდებარება. Თქვენ გინდათ თუ არ გინდათ, ეს ასე ხდება. Უბრალოდ შესაძლებელია თუ არა კითხვა ბედის კორექცია. Დიახ, შესაძლებელია, როდესაც თქვენ ყველა პრობლემას გააცნობიერებთ და პირველ რიგში მუშაობა საკუთარ თავზე დაიწყებთ. ბიჭი თუ ყავთ, მიდის დედის გზით. Გოგო ძირითადად, რა თქმა უნდა ორივე, მაგრამ მეტნაკლებად, გოგო მიდის მამის გზით. Როგორ გადასცემთ მათ სიყვარულს, თუ თქვენ არ იქნებით სიყვარულით სავსე, ამიტომ გიყვარდეთ ერთმანეთი. Თუ მზად ხართ გეყოლოთ შვილი, ამაზე დაფიქრება არ იქნებოდა ურიგო და სანამ გააჩენთ, გაწმინდეთ თქვენი საგვარეულო სისტემა ნეგატიური კვანძებისაგან. Მე ამაზე მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვიდა ამასთან დაკავშირებით, ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია, როდესაც ესეთი თემები არსებობს და როდესაც მშობლები არ სწორად ვერევით შვილების ცხოვრებაში და როდესაც ფიქრობთ, რომ ის მათ ჩვენ
ისინი ვალდებული არიან ჩვენს წინაშე რამის. Aravin, aravis, țineșe, valdebuli araris, eseris ubralot, me arma bopimas rom, șoble, psarunda, mivhedot, da, sorat gamiget, zaliang, tohtehla, argaigotise, hasgas mit vambob, me vambob, energetic, ultamuk, ide bule, baze, rogotski adamieni, kahte bešuili, trametitlis, isunda moechsnes, de da standamuk, ide bule, baze, hvelanari, pormetit, isunda šedges damuk, ide blad, da, amitišet, leps, șoble, bis negativuri, armiscan განთავისუფლებას არ შეიძლება 50 წლის საშუალო ასაკში მყოფი მამაკაცი იყოს დამოკიდებული დედაზე, იზიარებდეს ყველა დედის რჩევას, მისი ოჯახი და მისი ოჯახური სიტუაციები მიმდინარეობდეს მისი დედის სურვილების შესაბამისად და ესე ვთქვათ, დღეს კიდე პატარა ბავშვივით იყოს და იყოს დედის გვერდით, ხო? Ანუ ეს დედებმა თქვენ თვითონ უნდა ეცადოთ, რომ ბავშვებს მისცეთ დამოუკიდებლობა და რა თქმა unda პირველ რიგში მისცეთ აღზრდა. Ეს ძალიან დიდი თემა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ამას ბევრი ცოდნა, გააზრება, გაანალიზება ჭირდება. Თუ თქვენ იცხოვრებთ სწორად, მაშინ თქვენ შეძლებთ იყოთ ბრძენი, ფუტკარი და მფარველი დედა. Თუ თქვენ ვერ იცხოვრებთ სწორად, მაშინ შესაბამისად ვერ ჩვილებს, ვერ შეძლებთ გადასცეთ ის ალგორითმი, რასაც სწორი საგვარეულო პროგრამა ქვია. Მე დღეს მინდა რომ ერთი აქტივაციაც გადმოგცეთ, სანთლით აქტივაცია გადმოგცეთ ფინანსების მოსაზიდად. Მაშასე 19 აპრილს დაანთეთ სანთელი თქვენი სახლის სამხრეთ სექტორში დროის შუალედში 17 საათიდან 19 საათამდე დროის შუალედში. Ოღონდ ამ დღეს სანთელი არ დაანთოთ თხის წელიწადში დაბადებულმა ადამიანებმა. Მე გისურვებთ კეთილდღეობას, როგორც სულიერ, როგორც პირად, ასევე ფინანსურ, კარიერულ და მატერიალურ ცხოვრებაში. Კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ორ შაბათამდე FM 98.1-ზე გადაცემით Astro Feng Shui. Მე დაგიბრუნდებით აუცილებლად. ნახვამდის.